მოგესალმებით მობით TIG-ზე სოციალურ ქსელში ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ გია ბაღაშვილი და თაკო ტაბატაძე ერთმანეთს დაშორდნენ. ამის შესახებ განმარტება თავად თაკომაც გააკეთა და საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა, რომ უკვე 3 წელია რაც გია ბაღაშვილთან ერთად აღარ ცხოვრობს. მინდა ვუპასუხო უამრავ შეკითხვას, რომლებიც სოციალურ ქსელში დამხვდა. მე და გია უკვე 3 წელია რაც გაშორებულები ვართ და ცოლქმარი აღარ ვართ. სამწუხაროდ წლების განმავლობაში სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით განსხვავებული ხედვები ჩამოგვიყალიბდა და ამიტომაც გადავწყვიტეთ ცალკე გაგვეგრძელებინა ცხოვრება. თუმცა ერთმანეთთან გვაქვს კარგი ურთიერთობა. ჩვენ გვყავს 4 საოცარი გოგონა, რომელთაც ერთობლივი ძალისხმევით ვზრდით და ყველანაირად გვერდში ვუდგავართ ერთმანეთს. პატარები ჩემთან არიან, თუმცა გია მაქსიმალურ დროს ატარებს მათთან და მეც ყველანაირად ვუწყობ ხელს. ამაში ჩვენი გაშორების ფაქტის საჯარო გამომზეურებაზე სწორედ იმ მიზეზით ვთქვით უარი, რომ ბავშვებისათვის ზედმეტი სტრესი აგვერიდებინა. ბედნიერი ვარ, რომ ყავს 4 საოცარი გოგონა და მაქვს საყვარელი საქმე, რომელსაც იმედი მაქვს მალე დავუბრუნდები. წერს სოციალურ ქსელში თაკო ტაბატაძე. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.